ამიტან ჩვენ შემდეგ სტუმარი ხაზი არის კახავაჭარაძე მირესამბე მას გამარჯობა ბატონო კახა მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში თქვენი შეფასება როგორია დღევანდელი დღეისთვის არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციის სხვადასხვა მოსაზრება გვესმის სადავართ ეპიდემიოლოგიურად პიკში ვართ გადავლახეთ ვერ გადავლახეთ კიდევ წინ გველოდება პრობლემები თქვენ რას ფიქრობთ როგორ აფასებთ ამ საერთო სურათს მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა გისურვებთ ჯანმრთელობას და კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ იმ სტატისტიკურ მონაცემებზე, რომლებიც დღეს გაჟღერებულია მსოფლიოში. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ 3 მილიონზე მეტი ახალი შემთხვევაა. სიკვდილიანობა ავიდა 231.314 შემთხვევამდე, მაგრამ გამოჯამრთელებულია აქვე 1 მილიონზე მეტი პაციენტი. აი ეს არის ის სტატისტიკა, რა დღეს მსოფლიოშია. თუ ჩვენ მიმოვიხილავთ ჩვენ რეგიონს, აზერბაიჯანში აღინიშნება 1800 შემთხვევა, აქედან 24 სიკვდილია დაფიქსირებული, სომხეთში 2000 შემთხვევა, აქედან 32 გარდაცვლილი და საქართველოში საბედნიეროდ ეს შემთხვევები 529 შემთხვევა, აქედან ჩვენ გვყავს სამწუხაროდ 6 გარდაცვლილი. ალბათ ეს სტატისტიკა ბევრ ამაზე მეტყველებს. აი რაზე მეტყველებს, რას უკავშირებთ თქვენ ამ ყველაფერს? კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ ჯერჯერობით სტატისტიკური მონაცემებით კვლავ აღინიშნება კორონავირუსის შემთხვევების ზრდა, თუმცა ტემპი თანდათან კლებულობს და რაც შეეხება ამ შემთხვევების განვითარებას, ბუნებრივია, რომ ჯერ კიდევ არ არის მოძებნილი ის აქტიური წინააღმდეგ მოქმედი იარაღი ამ მძიმე დაავადების მიმართ. რასაც ჰქვია პირდაპირი მოქმედების მედიკამენტი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ის მედიკამენტური საშუალებები, რასაც ჩვენ გამოვიყენებთ, ისინი არის შესაბამისად პირდაპირ დაბად მოქმედი, მაგრამ უბრალოდ მაზე მოქმედი ახალ კორონავირუსის. ხა საუბარი არის ამ რემდესივირზე, მადაღებულ რემდესივირზე. შეიძლება ეს გამოდგესო და ნახოთ საბოლოო ჯამში გამოდგება თუ არა. დიახ, ისმენთ. უკანასკნელი მონაცემები საფუხაროდ რემდესივირზე არ არის, ის იმედები არ არის გამართლებული, რასაც მასზე ამყარებდნენ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ამ პრეპარატის არსებობა, იმიტომ რომ ის ჯერ კიდევ აქტიურად იყო გამოყენებული ეგრეთ წოდებული ჩვენთვის კარგად ცნობილი ებოლას დაავადების დროს, რომელიც ძირითადად აფრიკის ქვეყნებში იყო დაფიქსირებული და საბედნიეროდ არ მიაღწია ევროპის კონტინენტამდე და კერძოდ საქართველოში არც ერთი შემთხვევა ჩვენ არ ჰქონია, მაგრამ დღესდღეობით აღმოჩნდა, რომ ის კვლევები, რომლებიც ჩატარებულია ამ ანტივირუსულ პრეპარატზე, არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ ეს პრეპარატი პირდაპირ მოქმედებით გამოირჩევა ახალ კორონავირუსზე. ნუ ჩინეთში ჩატარებული კვლევა პესიმისტური იყო, ამერიკაში ჩატარებული კვლევა დღეს გვეუბნებიან, რომ უფრო იმედის მომცემია. ნუ ურთიერთგამომრიცხავი კვლევები არსებობს კეთახლებით. რასაკვირველია, ეს არის ურთიერთგამომრიცხავი, იმიტომ რომ ორმაგი ბრმა, რანდომიზირებული პირველი პლაცებო კონტროლებადი კვლევები ჯერ გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ამ დაავადების არსებობა არის ძალიან ხანმოკლე. სულ რამდენიმე თვეა, რაც ჩვენ შეხება გვაქვს ამ მძიმე სენთან, ამიტომაც ჯერჯერობით ყველაზე ოპტიმისტური გათვლებითაც კი უახლესი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ვაქცინა, რასაკვირველია, და მისი მოლოდინი ამ ვაქცინის, ასე ვთქვათ, გამოყენებაზე და დღიშუქის ნახვაზე ამ ვაქცინის მიერ, ალბათ ეს არის სექტემბერ-ოქტომბრის თვეები. ეს არის ყველაზე უახლოესი პერიოდი, რაც მოწოდებულია თანამედროვე მეცნიერების მიერ და იმ კი ბატონო, უბრალოდ მანამდე რას ვაკეთებთ? საიდანაც ჩვენ ხო, ანუ მანამდე რას ვაკეთებთ? ეს არის მნიშვნელოვანი. ზაფხულში რა ხდება, ეს არავინ არ იცის, ესეც მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ბევრი კითხვა არსებობს, რომელსაც სექტემბრამდე ალბათ პასუხი უნდა გაეცეს. რასაკვირველია, თემა ძალიან საინტერესოა და ჩვენ მიუყვებით მოვლენების განვითარებას, თუმცა ყოველი ახალი ვირუსული ეპიდემია, ბაქტერიული ინფექცია, მინდა გითხრათ, რომ ჯერ ბუნებაში წარმოიქმნება ეს ახალი მუტაციური ფორმები ვირუსების და ბაქტერიების, ასე ვთქვათ, ეს იქნება სენსიტიური თუ რეზისტენტული ფორმები, L ფორმები, რომლებსაც ჩვენ ექიმები ხშირად ხმარობთ ამ გამოთქმებს,
და აი უკვე შემდეგ იწყება დიდი ფარმაცევტული კომპანიების მიერ იმ ახალი პრეპარატების გამოგონება, რომლებიც ფეხდაფეხ მიყვება ამ ვირულენტურ აგენტებს. ეს იქნება ვირუსები, ბაქტერიები, სოკოები თუ ასე შემდეგ. ესე მოხდა ეხლაც, რა საკვირველია. მაგრამ ჩვენ თუ გავითვალისწინებთ იმ ღონისძიებებს, იმ სამკურნალო წარმოსაშვალებებს, რომელიც გამოყენებული ამ პრეპარატებს, იმ პროტოკოლებს, გაიდლაინებს და რეკომენდაციებს, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში ჩვენ მიღებული გვაქვს ჯერჯერობით პროცესის სტაბილიზაცია. ჩვენ სხვა ქვეყნების ფონზე ძალიან კარგად გამოიყურებით და ხო, აი რისი დამსახურება ეს თქვენი აზრით? ჩემი წინასტუმარი ამბობდა, რომ ამაზე პასუხი არ გვაქვსო. ზუსტი რისი დამსახურება ესო? ქართული გენეტიკის, ქართული ექიმების კარგად მუშაობის თუ სხვა რაღაც სხვა მნიშვნელობის? ანუ ამაზე კვლევა არის საჭირო. თქვენ გაქვთ პასუხი რისი დამსახურება ეს? ეს პასუხი ალბათ დაიდება იმის შემდეგ, როდესაც ჩვენ ამ ინფექციასთან წარმატები დავამთავრებთ ბრძოლას და აქ დაიწყებს ლაბორატორიული, ეს იქნება საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიერ განხორციელებული ღონისძიებები, ეს არის მთავრობის მიერ განხორციელებული ღონისძიებები და რა საკვირველია, ის აკრძალვები თუ ის რეკომენდაციები, რომლებმაც საკმაოდ აქტიურად მოიკიდა ფეხი ჩვენ ქვეყანაში და რამაც ალბათ თავის შედეგი გამოიღო. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რა საკვირველია, ჩვენი ექიმების მის მაღალ პროფესიონალის თავდადებას, ვინაიდან არ შემიძლია არ გავაჟღერო, რომ დღეს ფრონტის წინა ხაზზე დგანან ის ადამიანები, რომელიც უშუალოდ კონტაქტში არიან ამ ვირუსთან. მაგალითისთვის მოვიყვან, რომ ჩინეთში დაინფიცირებული არის 3000-ზე მეტი ექიმი. იტალიაში დაახლოებით 6000 ექიმი დაინფიცირდა და სამწუხაროდ მაღალია ასევე ანუ ბათ მე პერსონალში. საქართველოში ეს ციფრი არ აღემატება რამდენიმე ათეულს, 2000-ს. ხო, მაგრამ თუ ინფიცირებულთან, ჩვენი წინასტუმარი ამაზე საუბრობდა, რომ ინფიცირებულებთან რაოდენობას თუ შევადარებთ, შეიძლება პროცენტულად მაღალი იყოს ჩვენთან სამედიცინო პერსონალის დაინფიცირება სხვადასხვა ქვეყნებთან შედარებით, ამაზე იყოს საუბარი. ვერ დავეთანხმები ამ მოსაზრებას, ვინაიდან მე თვითონ აქტიურად მოვაწეობ პაციენტებთან, ყოველდღიური შეხება გვაქვს ჩვენ ამ პაციენტებთან. მოგეხსენება, ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადების ეროვნულ ცენტრში არის ცხელების ცენტრი, სადაც ჩვენ აქტიურად ვიკვლევთ ამ პაციენტებს და გამოვლენილ შემთხვევაში, რა საკვირველია, ისინი გადადიან იმ ჰოსპიტალებში და სტაციონარებში, სადაც მიმდინარეობს მათზე უკვე მკურნალობა. და კიდევ ერთი შემთხვევა მინდა გავაჟღერო, რომ ჩვენთან ძალიან თამაშია იმ რომ მიზან მიმართულად იყო გამოკვლეული ყველა საეჭვო პაციენტი, რაც დღეს ძალიან დიდი პრობლემაა ევროპაში. აი გამოკვლევასთან დაკავშირებით, როგორც უცნაურად არ გეჩვენებ, მოგეჩვენოთ, გამოკვლევასთან დაკავშირებით არის ყველაზე მეტი პრეტენზია ხოლმე ჩვენს დაავადებათა კონტროლის ცენტრთან, რომ აი არ იკვლევენ საკმარის ადამიანებს და ეს ყადაღებული ტესტირების საკითხი არის სულ დღის წეს რიგში. ეს ამ მოვლენას უნდა შევხედოთ სხვადასხვა კუთხიდან. თუ ჩვენ საუბარი გვაქვს აქტიურ ტესტირებაზე, ამ შემთხვევაში რა საკვირველია, მოსახლეობის დიდი რაოდენობა არ არის გამოკვლეული ობიექტური და ები აქვს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენთან ძალიან დიდი წარმატებაა მიღწეული ყველა სამიზნე, ანუ ტარგეტულ ჯგუფებზე, რომლებსაც კი ცხელება გამოუვლინდა. დამჯერეთ, ეს მეორე ნახევარში მუდმივად დაკავებული ვარ კონტაქტით ჩვენ თანამემამულეებთან, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ ან მოღვაწეობენ. საკმაოდ რთული სიტუაცია იყო კონსულტაციებისთვის, ისინი მთელი ჯგუფი, რომელიც უანგაროთ აბსოლუტურად ემსახურება ამ პაციენტების ჯანმრთელობა. ჩვენ ვაწვდით ინფორმაციებს, ვიღებთ ინტერნეტით მათ რენტგენოგრამებს, სურათებს, კომპიუტერული ტომოგრაფიის მონაცემებს. აი საქართველოში ყველა პაციენტი, რომელსაც კი ცხელება აქვს, ისინი თავსდებიან ოჯახის ექიმთან, შემდეგ გადამისამართებიან სასწრაფო დახმარების ბრიგადებში, რომელსაც მიყავთ ცხელების ცენტრში, სადაც მათ ანუ ლოჯისტიკა უკეთავად წვეთ. ანუ ბატონო, ხა ლოჯისტიკა შემიძლია ხო უკვე თავაცყვეთ, ამაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ხა ბევრს უკვირს, რომ ხა ეს ქვეყნები, რომელსაც ვედრებით, ამერიკა, გერმანია, რუსი, იტალია, საფრანგეთი არიან განვითარებული ჯანდაცვის სისტემით. მათთან შედარებით ჩვენ ჯანდაცვის სისტემა იცვლება მაჩანჩალად და ჩამორჩენილად. და ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ აი ჩვენმა ლოჯისტიკა მარჯობა მათ ლოჯისტიკასაც. აქ სხვა მომენტია, იცით, განსხილური. ჩვენ აქცენტები გავაკეთეთ არა იმ დიდი თანხების ჩადებაზე, ამიტომ ჩვენ მოგეხსენოთ, ჩვენ უნდა გადავხედოთ ამ ქვეყნების პოპულაციებსაც, თუ რამდენ მილიონიანია ეს ქვეყნები და რამდენ მილიონიანია საქართველო.
am შემთხვევაში ძალიან აქტიური როლი და საკმაოდ ეფექტური ითამაშა აშა აი იმ მოვლენებმა და სხვათა შორის ხაზი მინდა გაუსვა ჩვენი მოქალაქეების მაღალ მოქალაქეობრივ შეგნებას და მათ ზუსტად დაიცვეს ის წესები მეტნაკლებად რასაკვირველია მაგრამ მაინც დაიცვეს ის წესები რასაც ქადაგებდა სლოგანი დარჩის სახში ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა აქვე დიდი როლი ითამაშა კარანტინის როლმა რომელმაც დროზე მოახერხა ლოკალიზაცია იმ უბნების სადაც ეს ხდებოდა და რასაკვირველია იმ ორგანიზაციულმა მხარემ რასაც ქვია სასწრაფოდ ცხელების ცენტრების გახსნა. აი ცხელების ცენტრების გახსნა ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია აქ ხმამაღლა განვაცხადოთ რომ საქართველოს ერთ-ერთი ლიდერია იმ ქვეყნებს შორის რომლებმაც განავითარეს აი ცხელების ცენტრები და მათ გადამწყვეტი როლი ითამაშეს ამ დაავადების დროულად გამოვლინებაში და რასაკვირველია პაციენტების იზოლაციაში სხვა საზოგადოების წევრებისგან, როგორც იქნებიან ოჯახის წევრები, თუ იგივე სამსახურის თანამშრომლები, თუ იგივე მეზობლები, ანუ უბანში მაცხოვრებელი საზოგადო მოქალაქეები, აი ამან ითამაშა უდიდესი როლი. გამოვლენ შემთხვევაში დაიწყო აქტიური ამ პაციენტების კურნალობა და ყველა ინფიცირებული პაციენტი ანუ ცხელების ცენტრში მიდის ის, ვისაც სიცხე აქვს, ხო? ან და რაღაც ვთქვათ გრიპის ნიშნები აქვს, ხო? ამაზე ვსაუბრობ. დიახ, ეს სიმპტომატიკა, რომელიც ყველამ კარგად იცი და თავს არ შევაწყენ ჩვენ საზოგადოებას ამ სიმპტომო კომპლექსების თქმით, მაგრამ მაინც მინდა იცოდეთ, რომ სტაბილურად რჩება, ახალი სიმპტომო კომპლექსი არ გამოჩენილა, თუ ჩვენ ვიცით, რომ აქედან 70-80% მიმდინარეობს რესპირაციული სიმპტომებით, ანუ ეს არის ხველა, ეს არის ფოშინი, ეს არის ტიბი. აი, ისინი მიმართავენ ამ ცხელების ცენტრს, ხო, აი ცხელების ცენტრის როლზე მინდა უფრო გავამახვილო, ხო, ანუ მიმართავენ მათ და შემდეგ ხდება მათი გადანაწილება. მაგრამ აქ საუბარი არის ხშირად, რომ უსიმპტომო პაციენტებს რას უშვებით და სწორედ ამ მიმართულებით ამბობენ არის საჭირო ეს აგრესიული ტესტირება, რომ რაც შეიძლება ბევრი უსიმპტომო ან მცირე სიმპტომიანი გამოვავლინოთ, რომ ისინი არ იყვნენ გამავრცელებლები. ეხა ითქვა, რომ ჩვენ გავაფართოვებთ ტესტირებას, ახალი ალგორითმი იქნება ორშაბათიდან, რომ ელოდებით, რომ ეს გაზრდის დღიურად ინფიცირებულთა რაოდენობას. რეალურად ეს შეიძლება ესეც იქნება და სხვანაირად არც არსებობს. რაც უფრო მეტ პოპულაციას გამოვიკვლევ ჩვენ საზოგადოების, მით უფრო მეტი შემთხვევა გამოვლინდება, მაგრამ აქ არ უნდა შეგვეშინდეს, აი ბოლო მონაცემებით, რაც დღეს დევს COVID ინფექციასთან დაკავშირებულ სტატისტიკურ მონაცემებში 80-85% შემთხვევების მიმდინარეობს სუსტად ან საერთოდ უსიმპტომოდ. მაშინ როცა 15% არის საკმაოდ საშუალო და მძიმე მიმდინარეობის და მხოლოდ 5% არის მძიმე მიმდინარეობის. ხო, სწორედ ამიტომ ამბობენ, რომ შეიძლება ჩვენ გაცილებით დიდი რაოდენობის ინფიცირებული გვყავს ქვეყანაში და არ ვიციტოა. გასაგებია, ეს ბუნებრივიც არის. სტატისტიკურ მონაცემებში დასაშვებია 10-დან 20%-ამდე ცდომილება, მაგრამ რაც უფრო აქტიურად გამოიკვლევ ჩვენ საზოგადოებას და პოპულაციას, მით უფრო მეტ შემთხვევას ბუნებრივია გამოვლენთ, მაგრამ აქამდე ხო არ უნდა გვექნა ეს ყველაფერი? იცით როგორ არის საქმე? ეს არის დაკავშირებული უზარმაზარ ფინანსურ ხარჯებთან. აქედან გამომდინარე დღეს ჩვენ მოქმედებთ იქიდან, გამოსავალი არის იქიდან, თუ რა ფინანსურ მობილიზაციას ვაკეთებთ ჩვენ და როგორ ვიყენებთ. აქ მთავარი საკითხი არის აქცენტი გადატანილი იმ საორგანიზაციო საკითხებზე, რომელმაც პირდაპირ უთყვი გაამართლა. მე როგორც კლინიცისტი და ექიმი პირდაპირ ვიძახი, რომ დღეს ის მაჩვენებლები 6 გარდაცვლილი და ამ 6-დანვე მე შემიძლია პირდაპირ განუცხადო ჩვენ საზოგადოებას, რომ ყველა ეს პაციენტი იყო ხანდაზმული 80 წელს მიტანებული ან გადაცილებული და მათ ჰქონდათ თანხლები მთელი დაავადებების კომორბიდობა, ანუ თანხლები დაავადებები, როგორც იყო მძიმე სუნთქვის უკმარისობები, გულფილტვის უკმარისობა, ენდოკრინული პათოლოგიები, კახექსიური მდგომარეობა, აი ამან განაპირობა. 6 შემთხვევა, ეს არის ფაქტიურად მინიმალური იმ ტალღაში, თუ ჩვენ გადავხედავთ იტალიის, ამერიკის შეერთებულ შტატების, საფრანგეთის მაჩვენებელს, როდესაც დღეში იღუპება რამდენიმე ასეული პაციენტი. ხო, გასაგებია, ნუ იქ მეტია ადამიანების რაოდენობაც და მეტია ინფიცირებულთა რაოდენობაც. მე მინდა კითხოთ შეზღუდვების მოხსასთან დაკავშირებით. თქვენ ემხრობით, რომ შეზღუდვები უნდა მოიხსნას ნელ-ნელა. და ეს რა შედეგს მოიტანს თქვენი აზრით? მე როგორც ექიმი ალბათ უფლებამოსილი ვარ, რომ ვილაპარაკო კლინიკურ საკითხებზე, მაგრამ როგორც მოქალაქე ალბათ უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება ეტაპობრივად, საფეხურებრივად მოშლას. ერთ
ert momentchi am shezgudobis gaukmeba albat pikrop ro ar ikneba sturi es vizakhi mokhalakis pozitsiidan da aragorts ekimis kholo rat shekheba tken tsina kitqvas nebamibodze tak populatsiis raodenobaze gaktset pasukhi letalobis machvenebeli sakartveloshi 1%ze magali arari machi rodesat tsamqan kveqnebshi populatsiis raodenobidan gamomdinare sakitkhi dgeba ეს 10 15 და ხშირად 18%-ამდე ამდეც კი არის ლეტალობა, ანუ სიკვდილიანობის მაჩვენებელი. Კიდევ ერთს ვიტყოდი, ძალიან მაღალია მაჩვენებელი, აი შეზღუდვებზე ვიტყვი კიდევ ერთს, რატომ არის მნიშვნელოვანი ასაკოვნების, თქვათ, სახლში დარჩენა და ძალიან დიდი სიფთხილით, თქვათ, მათთან ურთიერთქმედება, რატომ ეს არიან ადამიანები, რომელსაც თანხლები დაავადებები აქვს. Უყურეთ რა ხდება თანხლები დაავადებების შემთხვევაში, ქრონიკული დაავადებების შემთხვევაში, სიკვდილიანობა მატულობს 15-დან 18%-ამდე. Მაშინ როცა იმ კოჰორტაში, სადაც პაციენტები არიან შედარებით ახალგაზრდები და არა აქვთ თანხლები დაავადებები, სიკვდილიანობის მაჩვენებელი 2-3%-ს არ აღემატება. Ეს და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ჯანვოს წარმომადგენლის დღევანდელი განცხადება ალბათ ნახეთ, რომელიც ესეთ გავრცელდა ვირუსულად, სადაც ის ამბობს, რომ აი მომავალში შვედეთი უნდა იყოს მაგალითიო და ვიცით, რომ შვედეთმა საერთოდ შეზღუდვებზე უარი თქვა. თქვენ როგორ გაიგეთ ეს განცხადება? Კი ბატონო. Ძალიან საინტერესოა, ჩვენ ხედავთ, რომ ეს კიდევ დაიდება, კიდევ ხას უსვევს იმას, რომ ამ ახალი კორონავირუსთან მიმართებაში, როგორც კი დამთავრდება და ალბათ ეს ადრე თუ გია ჩვენ წარმატებით დავამთავრებთ ამ დაავადებასთან ბრძოლას, იმიტომ რომ უფრო დიდი პრობლემებიც გამოუწდია კაცობრიობას და გადაუტანი ეს ისეთი დაავადები, როგორც იყო თქვა ყვავილი, შავი ჭირი, იგივე ისპანკა, იგივე ებოლა, სარსი, მერსი და ასე შემდეგ. Ai mere დაიდება ეს კლუები, იმიტომ რომ ჯერ ეს დამუშავების სტატისტიკაშია. Ყველა ქვეყანამ აერჩია სხვადასხვა ტაქტიკა. Ჯერჯერობით ყველაზე მთავარი არის ის, რომ შედეგებზე ვარ ჩვენ ორიენტირებული და ზუსტად აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 550-მდე ინფიცირებული პაციენტი და მხოლოდ 6 გარდაცვლილი, ეს არის ალბათ მრავლის თქმელი. Ხო, არა, აი ჩვენ არ დაგვასახელა მაგალითად დაასახელა შვედეთი, რომელთან დაკავშირებითაც ეს ბევრი კითხვა არსებობს, ხო? შვედეთმა აერჩია სხვა გზა. Ехала к цалке тема ეს საზოგადოებრივი იმუნიტეტის ჩამოყალიბება და აქ ორაზროვანი მიდგომები არსებობს. Არის ჯგუფი ექსპერტების, რომელიც მოუწოდებენ ამას, არის ჯგუფი ექსპერტების. Ალბათ ყველაზე მართებული იქნება ჩვენ ავიღოთ ოქროშუალედი. Ანუ ის შეზღუდები, რომელიც ალბათ გონებრივ საზღვრებში იქნება და ის ეტაპობრივად ალბათ მოიხსნება, შვედეთის მაგალითად შეეხება, ამ ქვეყანამ თვითონ აერჩია ეს გზა. Ალბათ დრო განსჯის, რომელი იყო მართალი, რომელი არა. Თქვა, კი ბატონო. ის შემთხვევები, რომელიც წამყვან ევროპის ქვეყნებს აქვს, იგივე აი თანდათან იხსნება შეზღუდვები უკვე იტალიაში, ჩეხეთში, საფრანგეთში, მაგრამ ალბათ კიდე ვიძახი, დღეს როდესაც ჩვენ არა გვაქვს პირდაპირ მოქმედების ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც მოქმედებს ახალ კორონავირუსზე, ალბათ უაგრესად დიდი მნიშვნელობა ენიჭება ეპიდემიოლოგიურ მოქმედებებს. ეს არის ის საორგანიზაციო მოქმედებს, იმ ექიმების რასაკვირველია თავდადებულ შრომას, რომელიც აგრძელებენ ფრონტის წინახაზე ყოფნას და რასაკვირველია იმ გაიდლაინების, რეკომენდაციების გათვალისწინებას, რაც საერთაშორისო ორგანიზაციები გვთავაზობენ და ამის მორგებას ჩვენ ეროვნულ გაიდლაინებთან, პროტოკოლებთან და რეკომენდაციებთან. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. კახა ვაჭარაძე, პულმონოლოგი პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი. ესეთი იყო მეორე ნაწილი ჩვენი გადაცემის. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ, ჩვენ გვექნება ჩართვა საფრანგეთიდან.